მთავარი სპეციალური გამოშვება კვლავ პირდაპირ ეთერში დაბრუნდა და დაპირებისამებრ სტუმართან ერთად განაგრძობს მუშაობას. რის გაკეთებას აპირებს და რა გეგმები აქვს ქუთაისის განვითარებისთვის მომავალში? კითხვებზე დისტანციური ჩართვით პარტია ქართული ოცნების მერობის კანდიდატი, იმერეთში სახელმწიფო რწმუნებულის ყოფილი პირველი მოადგილე იოსებ ხახალეიშვილი პასუხობს. ბატონო სოსო, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობა რომ მოძებნეთ დრო და გვერთვებით. მოგესალმებით, მივესალმებით ბესმაყურებელს. ბატონო სოსო, თქვენ ოცნების მერობის კანდიდატი ხართ, გუბერნატორის პირველი მოადგილის პოსტი გეჭირათ. რატომ გადაწყვეტეთ, რომ კენჭი ქუთაისის მერობისთვის იყაროთ? რის გაკეთებას მოასწრებთ ამ 1 წლის მანძილზე არჩევის შემთხვევაში? როგორია თქვენი საარჩევნო პროგრამა და რა პრიორიტეტებს გამოყოფთით თქვენი პროგრამიდან? რას იზამთ, როგორც ქუთაისის მერი არჩევის შემთხვევაში? როგორც თქვენ დაგნიშნეთ, მე ბოლო 7 წლის განმავლობაში სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში მუშაობდი, გახდით რწმუნებულის პირველი მოადგილე ამ სტატუსით დავამთავრე ჩემი საქმიანობა. 14 წელი ვიმუშავე საერთაშორისო არასამთავრობო სექტორში, ჩემი განათლება, ჩემი გამოცდილება, ჩემი კავშირები და კონტაქტები მაძლევს ნამდვილად იმის საშუალებას, რომ მქონდეს ამბიცია ვიყო წარმატებული ქუთაისის მერი და მოხარული და არჩევნის დიდი პატივია რომ დღეს წარმოვადგენ ქართული ოცნების ერთ ხარდაჭერილ კანდიდატს ქალაქ ქუთაისის მერობის პოსტზე. ეს გახლავთ ის გუნდი, რომელმაც შეძლო ქვეყანაში სიმშვიდის შენარჩუნება, ეს გახლავთ ის გუნდი, რომელთვის თავარი საზრუნავი ახლავთ ჩვენი მოსახლეობა, ადამიანი და ამიტომ ამ გუნდთან ერთად მე დარწმუნებული ვარ და ჩვენი თანამოქალაქეებთან ერთად ბევრი სასიკეთო საქმის შეკეთება შევძლებ ჩვენი ქალაქისთვის და ბევრ წარმატებულ პროექტს გავახორციელებთ. მინდა გითხრათ თან უნდა რომ ქუთაისთან თანამშრომლობა და ქუთაისში პროექტების განხორციელება მე არ ვიწყებ ამას მომავალი არჩევნების შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ხორციელდებოდა ჩემი სახელმწიფო რწმუნებულის მოადგილის პოზიციითანაც და სწორედ ამის ერთ-ერთი ძალიან კარგი მაგალითი გახლავთ 2020 წელს ის მნიშვნელოვანესი ევროპის საბჭოს ფორუმი, უმაღლესი დონის ფორუმი, რომელსაც პირველად უმასპინძლებს საქართველო და ქუთაისი და მომავალი წელი თავიდან ბოლომდე კულტურის მიწვეული წელი იქნება და ქუთაისი უმასპინძლებს 300-მდე ევროპელ ექსპერტს და ეს იქნება ჩვენი ქალაქისთვის ძალიან დიდი გამოწვევა, ეს იქნება ძალიან კარგი საშუალება ჩვენთვის, რომ უფრო მეტად პოზიციონირება მოახდინოთ ჩვენი ქალაქის ევროპულ სივრცეში, ევროპულ ქალაქებში და ევროპულ სტრუქტურებში. ასე რომ ქალაქთან თანამშრომლობას და ქალაქის ზრუნვას მე არ ვიწყებ არჩევნების შემდეგ, როგორც უკვე გითხარით და მრავალი პროექტი არის ისეთი, რომელიც გამიხორციელებია ქუთაისში, გამიხორციელებია იმერეთში და მე ამას გავაგზავნებ უფრო მეტი მოდონებით და უფრო მეტი ძალისხმევით ჩემი მშობლიური ქალაქისთვის. კეთილი. სოციალური და ინფრასტრუქტურულ საკითხებზე მინდა გითხოთ ბატონო სოსო. ქუთაისს ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ამ კუთხით. ისიც ვიცით, რომ ამ თემების დაალაგება და მოწესრიგება სერიოზულ ფინანსებთანაა დაკავშირებული. როგორ აპირებთ ამ პრობლემების გადაჭრას? რა გეგმები გაქვთ? დაგეთანხმებით თან უნდა არსებობს გარკვეული გამოწვევები, თუმცა ჩვენ ამ გამოწვევებთან გამკლავებაში არა ვართ მარტო, ვართ ჩვენ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად. მე გეტყვით იმ უშუალოდ პროექტებს, რომელიც მიმდინარეობს და რომელიც მომავალი წლის განმავლობაში განხორციელდება. ეს არ არის რაღაცა ისე ვთქვათ ზოგადი საუბრები, როგორც ხდება ხოლმე ჩვენი ოპონენტების მიერ, ეს არის კონკრეტული თარიღში და ვადაში გაწერილი პროექტები და მე შევეცდები რომ ჩამოგითვალოთ მოკლედ აი პროექტების შესახებ, როგორც ცნობილია თქვენთვის უკვე ქალაქში მიმდინარეობს ორი უმნიშვნელოვანესი საგზაო მაგისტრალის, ეს გახლავთ წერეთის ქუჩა და აღმაშენების გამზირის რეაბილიტაცია, რომელიც 2021 წლის პირველ კვარტალში დასრულდება. ასევე სულ რამოდენიმე კვირაში დაიწყება ოლიმპიური სტანდარტების საცურაო აუზის მშენებლობა, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი განახორციელებს და ტენდერი როგორც შეფრის არის ცნობილი უკვე დასრულებულია და მომავალი წლის ბოლომდე ეს პროექტიც დასრულებული იქნება, სულ რამოდენიმე კვირაში უნდა დაიწყოს. ასევე დაწყებულია და მიმდინარეობს მოსაზრებელი სამუშაოები იუსტიციის სახლის მიმდებარე ტერიტორიაზე საფეხბურთო აკადემიის მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელსაც აფინანსებს ფეხბურთის ფედერაცია და ეს იქნება ორი უმნიშვნელოვანესი სპორტული არენა, არა მარტო ჩვენი ქალაქისთვის, არამედ ზოგადად რეგიონისთვის, ქვეყნისთვის. აქვე მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე კვირაში პირველ ნაკადს ახალი ავტობუსების, ეს გახლავთ ევროპული სტანდარტის ავტობუსები, რომელიც უკვე მომავალი წლიდან
დაიწყებენ ფუნქციონირებას ჩვენ ქალაქის რეაბილიტირებულ ქუჩებში და ამას რა თქმა უნდა მოყვება ახალი მოსაცდელები, მოყვება ახალი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა და რაც მთავარია, იქნება უსაფრთხო და რისეული გადაადგილება ჩვენი მოქალაქეებისათვის და ამდენი ხნის ლოდინის შემდეგ ქუთაისს ეყოლება მუნიციპალური ტრანსპორტი, რაც საშუალებას. ბატონო სოსო, ხაზია ჩვენი მოქალაქე და გვეკითხება სტუდენტებს თუ ექნებათ როგორც თბილისშია აი ამ ახალ ტრანსპორტში ფასდაკლებით მგზავრობის საშუალება? სწავლაზე ხელმისაწვდომობა აბსოლუტურად გახლდებული უმნიშვნელოვანესი თემა ჩვენი ახალგაზრდებისთვის, ამიტომ მე დღეს გამიჩნდება კონკრეტული შეღავათებზე და ვისაუბროთ, თუმცა რაღაც შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ გარკვეულ შეღავათებს სოციალურად დაუცველი სტატუსის მქონე ოჯახებისთვის და მათი შვილებისთვის და ასევე ტრანსპორტზეა ბატონო სოსო, ტრანსპორტის თაობაზე ვკითხეს, აი ამ ახალი მუნიციპალური ტრანსპორტის ტრანსპორტის მგზავრობის ღირებულებასთან დაკავშირებით შევეცდებით, რომ ამ სოციალურად დაუცველი ოჯახის შვილებს, ასევე გარკვეული ჯგუფის სტუდენტებს შეუმსუბუქოთ და ასე ვთქვათ, შეღავათი გავუწიოთ ამ მგზავრობის ღირებულების გადახდაში. ამ წუთში გამიჩნდება ამის თქვა კონკრეტულად რა დონეზე იქნება, თუმცა ეს ის თემა, რომელსაც ჩვენ ნამდვილად ვზნობთ და ამის გახორციელება იქნება ერთ-ერთი ესე ვთქვათ პრიორიტეტი ჩვენთვის. ბატონო სოსო, ქუთაისის მოსახლეობის 40%-ს არ აქვს კანალიზაცია. საკანალიზაციო სისტემის მოწესრიგების საკითხი თუ შედის თქვენს გეგმებში? რა თქმა უნდა, საკანალიზაციო სისტემა გახლავთ ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გამოწვევა ჩვენი ქალაქისათვის და მინდა გითხრათ, რომ ცნობილი ცენტრალური უბნებიც კი სამწუხაროდ ვესარგებლობენ ამ სერვისით, იმიტომ რომ ეს სისტემა ძალიან მძიმე მდგომარეობაში ან საერთოდ არ არსებობს. ჩვენ დონორი ორგანიზაციებიდან გვაქვს გამოყოფილი რამოდენიმე მილიონი ევრო, რომისათვის რომ მომავალ წელს შევიძინოთ კანალიზაციის პროექტი, ეს არ იქნება რეაბილიტაციის პროექტი, ეს იქნება ახალი სისტემის მშენებლობის პროექტი და რომელსაც დაახლოებით, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, დაახლოებით 100 მილიონი ევრომდე ჭირდება იმისათვის, რომ განხორციელდეთ. ეს იქნება დაახლოებით 5 წელიწადზე გაწერილი პროგრამა, რომელიც ჩვენ ქალაქს მოიცავს და ისე როგორც ჩვენ მოვახერხეთ და მთელ ქალაქს შევძევით 24 საათიანი წყალმომარაგება მიგვეწოდები, ასევე შევეცდებით, რომ ამ ხრის ამ პროექტის დასასრულის შემდეგ ქუთაისს ექნეს გამართული წყალმომარაგების, ასევე საკანალიზაციო სისტემა და გვივიტყვი, რომ ეს ორივე თემა ამნიშნავს მხოლოდ იმას, რომ მოსახლეობისთვის შექმნათ კომფორტი, ეს ნიშნავს, რა თქმა უნდა, უფრო მეტ ადგილს ჩვენი ინვესტორებისათვის, რამე თუ საბაზისო ინფრასტრუქტურა მნიშვნელოვანესი თემა არის ინვესტიციის განხორციელებლად და სწორედ ეს მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა, საბაზისო ინფრასტრუქტურა საშუალებას მოუწევს ჩვენ ქუთაისში კიდევ უფრო მეტი ინვესტორი მოვიზიდოთ. ბატონო სოსო, ვიყავით ქუთაისი ავტომშენებელთა ქალაქი, საპარლამენტო ქალაქიც, ახლა საგანმანათლებლო კერა უნდა გავხდეთ. თქვენ პირადად როგორ ხედავთ ქალაქის მომავალს? რა ფუნქცია შეიძლება მოეძებნოს ქუთაისს გადასარჩენად? მე პირდაპირ გეტყვით, რომ მე ქუთაისი რაღაც ერთი კონკრეტული ფუნქციისთვის მენანება, როგორც ქუთაისელი ისე გეტყვით, ამას გულღიათ მოდით რომ არ იყოს რამე გაუგებრობა დაკავშირებული ამ საკითხთან და სტატუსთან, რომელსაც ძალიან ბევრი ასე ვთქვათ მანიპულირება მოსდევს ხოლმე. მე გეტყვით ჩემს და ჩემს ასე ვთქვათ დამოკიდებულება საკითხთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ემოციურად ეხლა როცა ვიღაც გეუბნება, რომ ქალაქში არსებობს რაღაც ინსტიტუტი, რომელსაც შენი ქალაქის წარმოჩენა შეუძლია, ძალიან კარგია და გიხარია და ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია ქალაქისთვის. თუმცა ერთ რაღაცას გეტყვით, ალბათ და თქვენს დამეთანხმებით, როგორც თქვენც ასევე ძიძველი ქუთაისელი, რომ ჩვენ ქუთაისლები ზოგადად ყოველთვის ქვეყნის განვითარებაზე ვფიქრობთ და ამიტომ თუ დავფიქრდებით ამაზე და სახელმწიფოებრივად შევხედავთ საკითხს, მაშინ შეიძლება ქუთაისში პარლამენტის არსებობა დანარჩენი ქვეყნისთვის არ იყო მისაღები და არ იყო ისე მუგებიანი, როგორც შეიძლება ეს ყოფილიყო მხოლოდ ჩვენი ქალაქისთვის. ჩვენ ქუთაისლები გამოვიჩებით იმით, რომ პირველ რიგში ჩვენი ქვეყნის საზრუნავზე. ანუ თქვენი პირადი მოსაზრებაც არის, რომ ქუთაისში კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო პარლამენტი? კი ბატონო, გავასრულებ და თქვენს მეტყვით, თუმცა აქვე მინდა გითხრათ, რომ ქალაქის სტატუსი ამ შემთხვევაში ჩვენ ჭირდება იმისათვის, რომ ქალაქს ჰქონდეს უფრო მეტი ეკონომიკური ეფექტი, მოდა მეტახმებით და უფრო მეტი შემოსავალი იყოს ბიუჯეტში და ასე შემდეგ და ასე უფრო ბევრი პროექტი გამოვხორციელოთ. ამიტომ რომ დავთვალოთ ეკონომიკური ეფექტი, ხო? დამერწმუნებით ალბათ, რომ 150 სახელმწიფო მოხელის ცხოვრება ქალაქში გაცილებით ნაკლები ეფექტური არის ეკონომიკური კუთხით, ვიდრე რამოდენიმე ათასი უცხოელი სტუდენტის. ეს ეკონომიკური ეფექტი რაც შეეხება. თვითონ სტატუსზე მინდა გითხრათ, რომ ქუთაისს აქვს
ყველაზე ერთ-ერთი მაღალი სტატუსი, რაც კი არის განსაზღვრული ჩვენი ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსით. შეიძლება ჩვენ ოპონენტებს დაავიწყდათ, რომ ჩვენ ევროპული სტანდარტების შესაბამისად მივიღეთ ეს კოდექსი, რომელშიც ქუთაისი არის თვითმმართველი ქალაქი და ეს არის ერთ-ერთი ასე ვთქვათ უმნიშვნელოვანესი სტატუსი ჩვენი ქალაქისათვის. ამიტომ აქედან გამომდინარე, ასეთივე თვითმმართველი ქალაქი არის იგივე სტრასბურგი, იგივე ბრიუსელი, უბრალოდ საპარლამენტო ქალაქი არის რაღაც ურბანული სტატუსი ქალაქისთვის, რომელსაც რა თქმა უნდა რაღაც სტატუსის გარდა შესაბამისად ეფექტი უნდა მოხდეს. ამიტომ მე ვფიქრობ, ბატონო სოსო, თქვენი არჩევის შემთხვევაში იმედია დაეტყობა ქუთაისს, რომ თვითმმართველი ქალაქის სტატუსია. გაამართლებს იმედი. ნახეთ, მე დავასრულებ სულ რამოდენიმე ხანში მოკლედ გეტყვით. პირველი ის რომ თუ ჩვენ გვინდა ქუთაისს მივცეთ უფრო მეტი შემოსავლები და უფრო დიდი ბიუჯეტი, საუბარი კი არ უნდა იყოს იმაზე, რაღაც სპეციალური ხანოს მიიღებს. როგორც საუბრობთ, ჩვენი ოპონენტები ამ მართლაც სიცრუის აპოთეოსის მოსმენა ძალიან რთული არის, რომ რაღაც ხანოს მიიღებენ, რაღაც თითოეულ მოსახლეზე იქნება 1000 ლარი. ეს არის გათვლილი PR კამპანია, რომელიც ამორჩეველის ესე ვთქვათ გულის მოგივაზია, ამას რეალობასთან არანაირი კავშირი არ გააჩნია, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საბიუჯეტო კოდექსი, ჩვენ გვაქვს საგადასახადო კოდექსი, რომელთაც რეგულირდება შემოსავლები, გადასახადები და ამიტომ აქედან გამომდინარე, უნდა ვიზრუნოთ იმაზე და მე მაქვს იმედი და მე მაქვს აქტიურად იმის საშუალებაც გვექნება ჩვენ რომ უფრო ფართო დეცენტრალიზაციაზე ვიმუშაოთ ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ვიღაც რაღაც ახალი კანონების შექმნათ, რომელსაც არანაირი თანხმოდგაში არ იქნება ჩვენს ორგანულ კანონთან, ჩვენს კონსტიტუციასთან და ასე შემდეგ. აქვე მინდა გითხრათ, რომ ერთ თემას თამით დავასრულებ სტატუსთან საუბარს, ჩვენი ქვეყნისთვის განათლება გახლავთ ეროვნული იდეა. და ეს ეროვნული იდეა კონსტიტუციით არის გამყარებული, სადაც საუბარია, რომ ყოველწლიურად 25% ბიუჯეტის დაიხარჯება განათლებისთვის. და რა შეიძლება იყოს ქალაქისთვის იმაზე მეტი იდეა, ვიდრე ეროვნული იდეის ცენტრალური ქალაქად ყოფნა. ქუთაისი გახლავთ ქვეყნის ეროვნული იდეის განათლების ცენტრი. გამომდინარე იმ ახალი საერთაშორისო უნივერსიტეტიდან და კი ჩვენ ძირძველი უნივერსიტეტიდან, რომელიც ქუთაისში არსებობს, რომელიც ყოველთვის ამის ასაძლებლობა და ამის მაგალითად შეგვიძლია ვნახოთ როგორც გელათის აკადემია, ისევე პირველი საჯარო სკოლა, კლასიკური გიმნაზია, პირველი ქართული გიმნაზია, მეორე საშუალო სკოლა და ასე შემდეგ, დასაშული ბევრი საჯარო სკოლები, რომლებსაც უძლიერესი პიროვნებები მიცეს ჩვენს ქვეყანას, ჩვენ განათლების სისტემას და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი სტატუსი შეეფერება ჩვენ ქალაქს. განათლების ბატონო ჩემო, ისევე როგორც სამედიცინო სექტორის, აგად მოგეხსენებათ, რომ დღეს უკვე აღმოსავლეთისკენ, დედაქალაქისკენ აღარავინ მკურნალობს. ჩვენი აფხაზი ძმებიც კი როცა გადმოდიან სამკურნალოდ, ქუთაისში კურნალობენ და აღებულობენ სერვისს. ანუ იმასაც მინდა ხაზი გაუსვათ, რომ ქუთაისი ხდება ჯანდაცვის ცენტრი დასავლეთ საქართველოში და აქ გვაქვს ძალიან მაღალი ტექნოლოგიები, აქ ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მედპერსონალი, რაც იძლევა იმ საშუალებას, რომ ქუთაისი ჩამოყალიბდეს როგორც ერთ-ერთ სამკურნალო ცენტრად არა მარტო ქვეყნის, არამედ რეგიონის. ბატონო სოსო, ქალაქის სტატუსზე დავასრულეთ. ეხლავე ვფიქრობ, რომ ჩვენ ქალაქს ძალიან ბევრი სტატუსი შეეფერება, კიდევ ერთი რო აღარაფერი ვთქვა ტურისტთან დაკავშირებით. და დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ შესაძლებლობებიდან გამომდინარე ჩვენი ქალაქი გახდება სწორედ ის ადგილი, რომელიც იქნება მისაღები მხოლოდ არა ქართველებისთვის, არა მარტო საქართველოსთვის, არამედ ზოგადად ჩვენი დიდი რეგიონისთვის. მე ამაში ხვდება დარწმუნებული და ჩვენ ამას შევეცდებით, რომ აღმახორციელოთ მივახცეთ. ბატონო სოსო, თქვენ ახსენეთ ტურიზმი. პანდემიის გამო გაჩერებული ტურისტული სექტორი, მასთან მიბმული კაფე-ბარები, რესტორნები, ტრანსპორტი, ინდმეწარმეები, ძალიან დიდი ნაწილი საზოგადოებისა ფაქტიურად დარჩა უმუშევარი. გამარჯვების შემთხვევაში თუ აპირებთ ამ სექტორის პრობლემებითაც დაინტერესდეთ დახმარების მიზნით და კიდევ ერთი შეკითხვა და მთავარი შეკითხვა, აეროპორტი, სადაც დაბალბიუჯეტიანი ფრენები ხორციელდებოდა, თქვენი არჩევის შემთხვევაში თქვენ რას აკეთებთ, რომ დაემატოს კიდევ უფრო მეტად და აღსდგეს ფრენები ქუთაისის აეროპორტიდან. ამ კუთხით რას გეგმავთ? გეტყვით თავმოყრალ ტურისტად მე ჩემი სახელმწიფო წყონებულის ადმინისტრაციაში მუშაობისას ჰქონდა შეხება. იმიტომ რომ უშუალოდ ჩემი ხელმძღვანელობით განხორციელდა იმერეთის დიემო შემოყალიბება და აქტუალურად ამ თემაში და ნამდვილად ახალებს იცნობ იმერეთის დიემო ერთ-ერთი პირველი, რომელიც ჩამოყალიბდა საქართველოში და მე ამისათვის მადლობა მინდა გადავუხადო ქუთაისის მმართველობას და თავად დიემოს სტაფს, რომლებმაც აქტუალურად გააკეთეს ყველაფერი ეს და მინდა გითხრათ ისიც, რომ
მისთვის ძალიან კარგი ხარისხობილი პრობლემა, რომელიც ტურიზმის სფეროში დასახლებული ადამიანებს შეექმნათ პანდემიიდან გამომდინარე. ვიტყვი იმასაც არა დასამშვიდებლად უბრალოდ რეალობის წარმოსადგენად, რომ დიდი ქალაქების როგორც არის მადრიდი, ისიც კი დაიკეტა და ტურისტებისთვის და უზარმაზარი რამოდენიმე მილიარდი ევროს ზარადი მიიღო ტურიზმის სფეროში. თავია იყოს მიდგომა და ჩვენ სწორედ აი ამ მიდგომაში ვართ მართლები, რომ სტეპსები ყველაფერი გააკეთა თავის უნდა მოგალებული საზოგადოების რომ დახმარებოდა იმ ადამიანებს, ვისაც მინიმალურად ჭირდებოდა ეს დახმარება. მათ შორის ტურისტულ კომპანიებს, გიდებს, სხვადასხვა ყველის საბრძოლო ობიექტებს, რომლებსაც გარკვეული შეღავათები დაუწეს და დაღმართული პანდემიიდან გამომდინარე. ნელ-ნელა დარწმუნებული ვარ, რომ ტურიზმი ჩადგება თავის ესე ვთქვათ სტატუსს დაუბრუნდება, თუმცა ვიტყვი იმასაც, რომ რა თქმა უნდა, შიდა ტურიზმი ვერ იქნება საპირწონე იმ საერთაშორისო ტურისტების, რომელიც ჩვენთან შემოდიოდნენ. თუმცა მინდა გითხრათ, რომ წლევანდელმა წელმა ალბათ კარგად დაანახა ჩვენ ტურიზმის სფეროში დასახლებულს, რომ ადგილობრივ ბაზარზე მუშაობა ძალიან მნიშვნელოვანია. ის უცხოელი ტურისტი, რომელიც ჩამოდის, რა თქმა უნდა, მისთვის თავარია, რომ აქ სრულფასოვანი სერვისი მიიღოს. ამიტომ ჩვენ მეორე მხრივ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ტურისტული ინფრასტრუქტურა დახვდეს კეთილმოწყობილი და შევეცდებით, რომ შექმნათ რამოდენიმე ონლაინ აპლიკაცია, რომელიც საშუალებას მიცემს უკვე ტურისტებს უფრო მეტად გაეცნო ქალაქი, უფრო მეტად აღმოაჩინონ. არა მარტო ქუთაისი, არამედ იმერეთი. ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, რომ ქუთაისი გავხადოთ ისეთ ადგილად, სადაც მთელი დასავლეთ საქართველოს შემოვლა შესაძლებელი იქნება და ქუთაისი იქნება, ასე ვთქვათ, არა მარტო ღამის თევის ადგილი, არამედ ცენტრი, სადაც შეიძლება აეროპორტში ჩამოსულ ადამიანს რამოდენიმე დღე დაყომდეს და ქუთაისიდან მოახდინოს დასავლეთ საქართველოს დათვალიერება და ესე ვთქვათ, ამ კულტურული თუ ტურისტული ატრაქციების გასწორება. ასე რომ, რა თქმა უნდა, სამუშაო ტურიზმის კუთხით ძალიან ბევრი გვაქვს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი საინფორმაციო ცენტრი DMO თავისი თვალს იტყვა, რა თქმა უნდა, ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად და სწორედ ის ახალი აეროპორტი მინდა გითხრათ, უმნიშვნელოვანესი კარგი სიახლე, რომ ახალ ტერმინალში სწორედ იმერეთის DMO იქნება მასპინძელი ჩამოსული ტურისტების, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა გახლავთ დამერწმუნეთ და უკვე ჩვენ აეროპორტში შემოსულ ტურისტს დახდება DMO, რაც იმის მანიშნებელია და ხაზგასმა იმაზე, რომ DMO უფრო მეტად ძლიერი ორგანიზაცია იქნება, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ჩვენ ქალაქში და ჩვენს რეგიონში შემოსული ტურისტი უფრო მეტად დავაინტერესოთ და უფრო მეტად. კეთილი, ბატონსო, ცოტა დრო დაგვრჩა და მინდა კიდევ ერთი შეკითხვა მოვასწროთ. ისევ კორონა პანდემია და კარს მომდგარი არჩევნები, ძალიან გახშირებული შემთხვევები ხომ არ დააყენებს არჩევნების ჩატარებას ეჭქვეშ და თქვენ რა მოლოდინი გაქვთ, რას ელოდებით 2020 წლის არჩევნებიდან? ქუთაისელების მხარდაჭერის იმედი თუ გაქვთ? რა თქმა უნდა, მხარდაჭერის იმედი მაქვს და ეს იმედი რო არ მქონოდა, ნამდვილად შეიძლება თავის შემეკავები და აღნიშნულ პოზიციაზე რომ ყოფილიყავი კანდიდატი, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მე ქუთაისში დაბადებული გაზრდილი ვარ, აქ არის ჩემი ოჯახი, აქ არის ჩემი წინაპართა საძვალე და კარგად ვიცი ამ ქალაქის საჭიროებები, კარგად ვიცი ამ ქალაქის გამოწვევები, კარგად ვიცი ამ ქალაქში სასაუბრო ენა და ამ ქალაქელებთან სასაუბრო ენა, რაც მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ჩემი ესე ვთქვათ ოპონენტი ცოტა სხვაგვარ ენას იყენებს ამ ქალაქთან სასაუბროდ, რაც ნამდვილად არ არის მისაღები და ქუთაისს უფრო მეტი პატივისცემი და უფრო მეტად მოკრძალებით საუბარი ჭირდება ქუთაისელებს და ქუთაისს და ამიტომ აქედან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ ჩემი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა გარდა იმ ინფრასტრუქტურის სოციალური და სხვაგვარი პრობლემებისა იქნება ქუთაისში ურთიერთობების აღდგენა, რომელსაც ცნობილი იყო ეს ქალაქი და როდესაც ამ ქალაქის მთავარი სავიზიტო ბარახმჯახტად ის ურთიერთობები, რომელსაც თელმა საქართველოს და არა მარტო საქართველოს შეიყვარა ჩვენი ქუთაისი. ამიტომ თითოეული ქუთაისელის ჩართულობით, თითოეული ჩვენი ქალაქების ჩართულობით, თითოეული იმ ადამიანის ჩართულობით, თუნდაც რომელიც არ ცხოვრობს ქუთაისში, მაგრამ გული შედგება ჩვენ ქალაქზე. მე შევეცდები გავაკეთო ჩემ გულთან ერთად მაქსიმუმი იმისა, რის საშუალებაც მომეცემა და ამ ერთი წლის განმავლობაში ჩვენ ქუთაისელებს დავანახო, რომ აქვს აზრი ამ ქალაქზე ზრუნვას, აქვს აზრი მათ ნათქვამ სიტყვას, მათ გამოხატულ იდეას და ჩვენ ერთად შევეცდებით, რომ გავხადოთ ჩვენი ქალაქი, შესაძლებლობების ქალაქი, გავხადოთ ქუთაისი, ჩვენ ქალაქი თანჯარა ევროპაში, მთელი რეგიონისათვის, არა მარტო საქართველოს. წარმატებებს გისურვებთ, ბატონო სოსო, ძალიან იმაში, რომ პირველ საუკუნეში, როგორც ბატონის აზა ნომინაცია ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი, ასევე მე სულ მხარდაჭერას მივიღეთ.
ჩვენი ქალაქებისგან და უკვე მომავალი დღეებიდან შევეცდებით ჩვენი მანდატის წარმატებით განხორციელებას. წარმატებებს გისურვებთ, ბატონო სოსო. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვერთვებოდით დაგემშვიდობებით, მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ მთავარი სპეციალურ გამოშვებას არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებზე სასაუბროთ პარტია ქართული ოცნების ქუთაისის მერობის კანდიდატი იოსებ ხახალეიშვილი.